არსებობს წიგნები, რომლებსაც დიდებიც და პატარებიც ერთნაირი გატაცებით კითხულობენ. ალბათ მათ შორის არის ანტუან დე სენტ-ეგზიუპერის პატარა უფლისწული. Но ძალიან კარგია, როცა უფროსებს შეუძლიათ სამყარო შეხედოს ბავშვის თვალ. მოდი, ბიჭო, მოდი. პატარა უფლისწულთან დიალოგში ჩანს, როგორ შეცდომებს უშვებთ უფროსები ხშირად ერთმანეთთან ურთიერთობაში, ბავშვებთან ურთიერთობაში და სამყაროსთან ურთიერთობაში. ეგზიუპერი ძალიან საინტერესო პიროვნება იყო თვითონაც. იგი იყო თავადთა ძალიან მნიშვნელოვანი გვარის წარმომადგენელი და ტამპლიერთა ორდენის შთამომავალი. რაც არ არის აუცილებელი მაინც და მაინც ვარსკვლავებზე და ასტეროიდებზე ვეძებოთ უფლისწული. შეიძლება ის უფრო ახლოა, სადღაცა აქ. აქ. მთავარია როცა იპოვეთ ხელი მოკიდოთ და არცა არ გაუშვათ. ანტუან დე სენტ-ეგზიუპერის პატარა უფლისწული. დიდი ლიტერატურული მარათონის ფინალში. იბრძოლე, რომ შენი წიგნი იყოს პირველზე.